ერთი მაგალითად რაღაცა უნდა მოგიყვა, ე პირველი რო ჩავით და აღამდა და რომ მეორე დღეს ორ ჩაბათს რა ტემპერატურა უნდა შემოწმო ჩავედით და იქ რაღაც რეგისტრაცია უნდა გავგულო მივედით და ეს გვერდი გვერდ გავართ და მე რაღაცას ვალაპარაკები რაღაც სამაჯურს მიკეთებენ და ეს გვერდზე ვატყობ რომ ეს ვეღარ ისვენებს რა რომაც ქმუტავს ეს შემოწმინდაგე იყო თავის ტრენერთან და მიყურებდა რა მაგის შემოწმინდაგის ტრენერი და ეს ინკრევე დაიწყო რა მითქა ვეღარ ისვენებს და რაღაცა უნდა რომ გაეფუჭებინა რა მერე ბავში ხო შემოუგზავნა იმან? ხო, მერე ბავში შემოუგზავნა და რაღაც ინფორმაციების გამოტეხა უნდა, მაგრამ გინდა იჯერე, გინდა არ გაწყდა. არა, ბჭო. არ განცდა. მოდი ვაფშე ხა მაიმუნებას თავი დავანებოთ, გიოს რაღაცების კითხვა უნდა და გული როარ დაწდეს, მე გავჩუნდები და მარტო გიოს კითხოს გავსაყარ. არა, ყველაზე მაგარი ის არის, რომ არ შენ თვითონ ბაზრობ რა. არა, ისე კი რა თქმა უნდა, ეხლა იმაზე მინდოდა მეთქვა რა, რომ ძალიან მაგარი ის მასტი იყო რა, ის სხვათა შორის ცნობილი არის მგონი რა ის რა ქვია hand rap guy ო არისო ძალიან მაგარი მასტი ხელები ვინც შეგიხვია ა კი კი მაგარი სულ ველაპარაკებოდა რაღაცებს და ვიღაც ქართველი გიხსენა ხო რაღაც ა ბიჭო არა ა რუსეთში ვიყავიო რუსეთში ვიყავიო ომის დროს რა აი რო დაინგრა საბჭოთა კავშირი მაგ დროს რა და მეგონაო რომ რუსეთშიო ქალებიო დათვებს ემსგავსებოდნენო რა რო ჩავედიო და რო ნახე რუსის ქალებიო იმის მერე სხვა ქალისკენ აღარ გამიხედავს აა ხო ხო გამოს და ნეკატივი უნდა გაწიო რომ მერე კონდესო რა მთლიანი ხო რა ეს გაშლილი უნდა კონდეს ეს თორე მერე რომ შეკრავო ესი არ კონდეს რა რა ეს რა უნდა გაიყოს გაშლილიო ბიჭო მაგარი ძნელი არის რა ეს რო გახუს ეს რო შლი და დიდხანს რო გაჩერებ გეთი შემახლები და დაჟე ისიც კითხა რომ შე როგორ გევასებაო რა მე სპეც შეკვეთა ხო არა გაქო ხელი შეხვევაზეო რა ბიჭო მე ძალიან მასშევი ხოლმე რა მაგრად ხუია საუბრით მაგ ხომ ძალიან მაგად აკროვინებ ხომ თან ეს მაგ მოტეხილი რა შეჯიბზე დავარტყი რა მაშინ მოგი ყველაზე ადრე 11 წამში რა ეს მაგარი გავარტყი ძალიან და მქონდა მოტეხილი რა საქართველოსო გადავიღე რა ვი სად ვიყავ იმისული და აზია რა არ გჭირს არაფერიო რა არ და ვერ ძალა არ მართალი უთქვია თო არაფერი არ გჭირს ეს ამა გოლონდე ძალა აღგენია და კიდე ამე კიდე ამერიკას ლანძღავენ ბიჭო ბიჭო ერთ წუთში ჩხუბი იყო მერე იმ ჩხუბისთვისაც მე ამოტეხილი ხელით ვიჩხუბე მერე სულ რა წელიწა ნახევრის მერე გერმანიაში კიდე რომ ტკიოდა რა გადავიღე და მოტეხილი გაქვს 12 კვირაში თაბაში რომ დაგადოდა მეთქი 2 წლის უკან თუ წელიწა ნახევრის უკან მომწდა ეს ხელი რაღაც თაბაში რეუნდა და გაიტანა რა როგორ შეხორცდა როგორც იქნა და ვახოვინებ ხოლმე მაგრად რა ძაან რა ქართულად ინგურნალა კაც მაგინდა აი ყამ დრო შევკრავ ხოლმე ხერს აი ძა ფასავით არის მაგ სხვათა შორის ძაან კარგად იდგა იმიტომ რომ მაგადარტ მსგავსო ძაან რა კი თან ეხაჭე მე ხო ვაფშე იქ ვიყავი და აი როგორ კაცანე გადიოდა იცი სახე ეს აი პროსტო ვერტა პარტერშიც მაგრები მოხდა აი მართლა მაგრები მოხდა ტყბაში თან რა ძალიან მაგრები მოხდა კომშიც სუფთა და რა ძაღურ მაგარები თან აი მეორე მესამე რაუნდში მაგარი მომზადებული მქონდა რა ხელსო მირთყავდა კონტრს უკეთებდია გადასვლა და დარტყმა ეგ დარტყმა საერთოდ ბრმა არის ანუ ისე ვერ ხედავ რა და ბრმა დარტყმა უფრო გამთიშველი არის თავისთავად და აი თავი მეორე ან მესამე რაუნდში ის რომელიმე მოწყვეტილი რომ მოხვედრო და მაგას ნაღდად უკვე ვეღარ იმას იზამდა მე მგონი რა ბიჭო просто ყველა აი ოდნა ვაცდა ოდნა თორე იმას ვეღარ გაუძლებ ძალიან ძალიან მაგრებს უქნები ძალიან მაგრებს ну პირველ რაუნდში მე მეგონა რომ შენ დაამთავრებდი რა ბიჭო პირველ რაუნდში ეს სერია რო გაუკეთე მან და ეგრე თავში დამარტყა იმაზმა რაც ყოველთვის მარტყავს ხოლმე ვეცე და რაღაც შტორმით რაღაც გავთიშო და წავედი უკვე წინ რა მეორე ასმა დამარტა თავში სად მეჩქარება მეთქი აი ამ მარტლა იჩენ სად მეჩქარება მეთქი და არ სად არ მეჩქარებოდა თან მინდოდა დიდი ხანი ჩხუბი და გავაგზელე აუ ჩოულებ რა აუღელებ რა მაგრამ შენი ფლაინგ ნიები
ხო მაინც გამოვაჩინე. კი, კი. იყო ხო? ორი ორი იყო გონი თუ სამი, კი. ერთი თუ ორი იყო მარტო რა. ნუ მუცავში მოხდა, მაგრამ თავში არ მოხდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან მაგარი იყო, იმიტომ რომ რაც არ უნდა ახლა ლევანი ძალიან სტრაფი ხელები აქვს MMA-ისთვის განსაკუთრებით რა. MMA-ში სტრაფი ხელები ძალიან ცოტას აქვს და კაი დარტყმები და დაყენებული ხელები ძალიან ცოტას აქვს რა. ხო, მაგრამ სტრაიკინგისთვის არ ვიყავით საერთოდ რა. ხო, ეს კიდე არის. აი აქ თქვი მე რა. აუ, უფრო ცუდა ოგოსთვის ვიყავით და იმისთვის. მაგრამ ეს მაინც არის MMA-ს. ოცნებად მაქვს რომ სტრაიკერი ჩამოსვან რომ აი. ხო. ოქსის დარბაზთან არ გამოიყოფა. ხო, მაგრამ ეს მაინც MMA-ა, ხო ხვდები და აუცილებელია მაინც რომ. კი, კი, კი. ყველაზე მაგრები ვინ არიან, ვინც ყველაფერს კარგად აკეთებენ, ხო, ასეთ თვითონ. აუ, რა თქმა უნდა. მაგიტომაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მე რა ვთქვი, იცი, ეს ეხა ბოლო ჯგუფში რაც იყავი შენ, ხო, ეს მოჩუ ეს ამ ფორმაში და ამ მომზადებით ჯობდი წინა ჯგუფში რაც იყავი იმ მოჩუბარს, ხო, მაგრამ complete fighter, complete fighter. ხო, მაგრამ წინა ჯგუფში ვინც იყო ლევან ჩოხელი, ის ამ ჯგუფში უფრო ადულად მოიგებდა მეთქი რა, მე ჩემი აზრით. იმიტომ რომ უფრო სხვანაირად იყავი მომზადებული. მომზადებასაც აქვს. თავარია რომ მოიგე, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტილისტურად ყველაფერს, როგორ გაზომავ, გააჭრი, გაწონდაწონი, გაჭრი, გაგერავ და ძალიან და ძალიან ძალიან მართლაც წავიდა ვაფშე ყველაფერი რა. ანუ აკუფრო გათანაბრებული იყო, გამიგე რომ გაგიკონტროლები, იმას შეიძლება, იმას შეიძლება 3 რაუნდიანი ვერ მოეგო, მაგრამ პირველ რაუნდში მოეგო. და ეს ჩოხელი 3 რაუნდში არ წააგებდა ჯგუფს, შანსი არ იყო, იმიტომ რომ ყველანაირად იყო მზად უფრო რა. უბრალოდ წინა ჯგუფში ლევანი იყო მაგრად მზად, მზად სტრაიკინგისთვის უფრო რა, ვიდრე ამ ჯგუფში. უფრო მეტი იქონდა რა მოშორებული. შეფათაშორის წინაზეც გივენაირად ვიყავი უფრო რა. წინა უწინაზე უფრო ცოტა მეტი სტრაიკინგი მქონდა ნამუშევარი, მაგრამ ძალიან ძალიან მაგად ვიყავი თბილისში, თბილისში თავისუფალ მოჭიდავებთან, კლასიკებთან ჭიდაობდი ხოლმე რა. აი ძალიან ძალიან ბოს რა, ჩემი ახლო მაგაცები არიან. აი სკრაჩმერი მაგრა ჭიდაობს ძა. მაგის თქმა უნდა უცხო არ იყო რა, იმიტომ მაგ ძალიან ვიყავი მზად. სამი რაუნდი ახლა ეგრე ჩხუბი ცოტა ძნელი არის ხო, ანუ მინიმუმ და დაიღალო ხო და ისე ვიყავი რომ სკამზე არ შედებოდი მაგ დროს რა. უკვე ისე ვიყავი რა, დავალებაც არ მქონდა ხისგან ისეთი და მაგიტომ რაღაცა პატარ-პატარა დეტალები იყო და იმ თორე შეიძლება ბრძოლა მოგებული იყო და ჩემი ბრძოლა კრაჩმერი ბიჭო, აი ბოლო ორ ბრძოლაში სამჯერ დაიჭირეს სამკუთხედზე და მესამე რაუნდში ორივე ბრძოლაში მოკვდა, ისე დაიღალა და სამკუთხედზე რო დაიჭირე, აი უბრალოდ ენერგია არ მოყო, თორე სულ თქვა უღარას მთქავდა, აი გააცილებელი ქონდა თავი გალურჯებული. ეს მარცხენა ერთი მაგრა გაატარა მაგან ღვიძში შენგან რა, ერთი კი არა სამი შენი ფეხები იგზნო ყველაზე მაგრა რა, დაჟე ახსენა მე. თუ ნახე ისე ეხლა თუ შეხვდი და თუ მოგესალმა. შენ შეხვდი სად მოასწარე? გვერდიგვერდ არ ვიჯექით მაშინ, გვერდიგვერდ მაგრა. რაო, მოგე მიესალმეთ ერთმანეთს? არა. ლევან მომდენო მომდენო ჩხუბი შენი ასე როგორ გგონია, top 10-ში გვექნება თუ არა? ჩო არ ვიცი. ჩემი ტრენერი მარინკო მაგ მაგთემაზე საუბრობდა ზუსტად, რომ შემდეგი მოწინააღმდეგე 10-დან ყოფილიყო რა. ვა. ეგ სერიოზულია. აი ხა მომენტის ბიჭი კრაჩმერს ვინც ეჩხუბა ჩვენთან და ზრუნავდა. მეათე ნომერი იყო. ხო, მეათე ნომერი იყო და მომენტ ეგეც რომ მოგცენ რა. მაგას შევჭამ. ძალიან ძალიან კარგი. მაგას შევჭამ და მაგის ძმასაც შევჭამ ერთ დღეს ორივე თუნდაც რა. ერთად იყვნენ ორივე. ბიჭო, შეხვდა იმასაც პოდკასტი აქვს, ხო? მაგას აქვს ისა Facebook-ზე აქვს რაღაცა გვერდი რა. რაღაც დემონსტრაციებს აკეთებს. და გამოგიდგენია როგორც ლიადობა წავიდა და გიო რომ მას დაიმბიჩორს. ეს როგორ იყო ხოლმე, იცი? ავიძაღლივით იყო ხოლმე რა, შენ ძმობას მიცავარ, მაგ ბიჭსაც იწევდა, იმის მამაზეც იწევდა. ერთ მოჩუბარი ყოიმაზეც იწევდა რა, ყველა ვინც ცოტა ესე სერიოზული სახით გაიარა, ყველას აგინებდა და ყველას კენ იწევდა რა. ტაქსისტიც ცემა რატო გა ქართული ულვაშიო ხო თუ რაღაც მე. მერე რობოტთან მოუვიდა ჩხუბი. მე ერთადერთი გავიწია იმ კომისიის წევრზე, იმიტომ რომ ძალიან აგრესიულად იქცეოდა უკვე რა, ძალიან გადაისხა თავზე და მეთქი უკვე ატრაკებ მეთქი შეენახა და ყვირილი დაუწყე რა და
ამბავსო გააჭ ეს ბროჭი ბავში გააჭმენი თაკედან რა მაგდებდა ბიჭო ეს ჩათლახი ეს რა და ზიკომ შემატრია ძალი თიმოში გალიაში თორე არ მიშვიდნენ ეხლა რომელ პერიოდში გონია რომ უფრო გეკრება შემდეგი გამოსვლა რა 2022-ში იასნა ხო მაგრამ აი ამ წელს და ივენტებიც აღარ არის თავისთავად დღეს მორჩა დღეს იყო ბოლო ივენტი ვიო ერთი და ანუ შენი აი შენ როგორ გაწყობს უფრო რა ანუ ეგ მაინტერესებს აი მე სამთვე აი სამთვეში მინდა რა სადაც აი სამთვეში მინდა ძალიან რა იმიტომ რომ დაახლოებით მარტი ხო მარტი გამოდის ხო დაახლოებით კი მარტის მარტი აი ძალიან აღარ მინდა რომ გაიწევს вообще ისე მოგიგაში 6-თვიანი პაუზა იყო და არა კარგი ეხა 6 თვე შეთხა უნდა იჭუბო თამარი როცა გაქვს და და кай ფორმაში ხარ ზევით და უკვე ტემპის დაგდება არ მინდა და მალე მინდა რა და ნიუ-იორკი და ვირჯინია როგორ უნდა დააბალანსო ძირითადად ნიუ-იორკში იქნები და კამპის დროს აბა ვირჯინიაში ეხლა ეხლაც აქ ვარ ვირჯინიაში ვარ ეხლაც მართლათო ჩამოვიდ ხო აა ეგ არ ვიცოდი მე ნიუ-იორკში ხო ჯობს ჯობს აქეთ იმხრი რომ იქ დარბაზამდე ძალიან დიდი მანძილი არის რა და თან პროკები არის ეხა ნიუ-იორკი ხო იცი ამ ხელა ანუ ეხა ხარ კაიზენ MMA-ში ხო ხო ზიადი დარბაზში ვარ და გავდივართ ვარჯიშებს აი ესე რა და ლეო მანდითლება ისა high elevation თუ მანდ არა არა high elevation დენვერში არა ხო ხომ არა ჩამოვა მე და ზვიადი ვაპირებ წასვლას რა შენ ხო high elevation-ზე დაიბადე საერთოდ ხა კავკასიური high elevation-ს უსვაპონტია ხო ეს ხო ბარა მე არ ვარ ნაყოფი არასდროს თოლი ისეთი არაფერი არ უნახავს რომ და ამერიკაში ჩავედი თოლემ გამომას ჩამოყვენ თოლები აქ თეზისუნს გამოყვნენ ფოთიდან ხო? არ მინდა რა, ეხა ბაზარი რა. ბიჭო, აუ რაღაცებს ლაპარაკობთ, რაღაცა ფული როქონ ხო იცი ხარ რა, საკუთარ ხარ და აი მილიონები როქონეს ასე წავდი და მინები მე შენდა გოგა ვიყავით ხო? არა, მე და შენ ვიყავით. არა, ვიღაცა იყო. გოგას არ ველაპარაკები მე. არა, არა, ადრე კაცო. აბა მე და შენ და მე შენ და გოგა ვიქნებოდი და მე ვიქნებოდი. ხო, მე შენ და გოგა და სადაც ბონი სეიშელებსზე და ბაჰამის კუნძულებზე და რაღაცებზე ლაპარაკობთ. აი დასასვენებლად რას ნახავდით და ამ რომელ ტროპიკულ კუნძულზე გაგვისალისოდებოდა და ყოფნა და ეს ამბობს რომ ფოთში წავიდოდიო მე რა. აუ ფოთზე ეს ახლე მენადრევა. ფოთში კი გამოეკეცი მეთქი და მილიონი ოქონის ან კი ჩახვალთა შენ სახში მაგრამ ჩვენ მომბობდით აი რა ტროპიკულ კონძულებს ხო იცი? რა არის ცი? კრუგონს უზღვარო. ყველაფერი არის ხა. ყველაფერი და ყველგან რა ნაყოფი მაიამიშიც ვიცხოვრე, არაფის არავის არც ერთ იმაზე ნაკლები არ არის მაიამი. კონძულია, ჩოლები, კონძულები არის ხა. იქაც ვიცხოვრე ნიუ-იორკში ამდენი წელი ვიცხოვრე ყველგან. რა კონძულები შაუთაუტი და გაუკეთო ელგუჯა გოგიას ბოლო ბრძოლა ნახე? დი. და მაგარ გამოცდილ მეტოქე ხა ხო გამოცდილ. დი, კაი, კაი ბიჭი ხდა და აი ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ რაც დაუძახეს საჯებმა, ჩემო ტრენერებმა ყველაფერი გააკეთა რა. ეგ ძირითადად ჭიდაობით მოიგო მაგარ რა. კი, კი და ეხა ელგუჯა არა მოჭიდავა. ხო, ხო და ძირითადად ჭიდაობით მოიგო და საერთოდ ისე ვფიქრობ მაგ ბრძოლაში, ეხა ცუდად მე არ გამიგებს არც ელგუჯა, არც არა დგომში ცოტა პასიური არისო? ელგუჯა? ო. კი, ცოტა უფრო აქტიური არის, მაგრამ იმ ეს მოწნამდეგი კარგი ბიჭი არის, ეხლა ვისაც აიჭუბა. ხელას ფეხებს იქნებს ყველაფერს თან გაგავა. ევრად გამოცდილი არის. როგორც ჭუბზე ჩანს, ასაკითაც დიდი არის. გამოცდილებითაც. თავიდან ცოტა ნერვიულობდა, მაგრამ გაიხსნა და ვაუ, კარგად. ან მომეწონა შეფათაშორის ჩემი გაოცება იმას თქნა რა დაიმსახურა ჯგუფმაც და გოგიანაც რა და ძალიან მომეწონა ძალიან კმაყოფილი ვიყავი მაგზოლით რა დავალება შეასრულა ანუ კარგად რაც დაუძახეს გააკეთა ყველაფერი აა ეგ ამთავარი
ხო და ვებ ხო ჭინჭარაოსაც შაუტაუტ გაუკეთოთ აქედან, იგივე კარტაზე იყო და მალე დაბრუნებას ჯანები. მაგარი კაცია ძალიან. კი, კი, ვებ ხო დაბრუნდება უფრო ძლიერი და უფრო მოტივირებული და რა ყველანაირად გასდილი. ჩხუბი არის ახლა და ძალიან ხშირად ხდება ახლა ეგეთი რაღაცები. ხარო რო ჩხუბობ, შეიძლება ბრმა დარტყმა მოხდეს. ბუნებრივია, ხო ახლა რო გავდივარ და ჩხუბობ და სტრაიკინგით რომ მიყავს სიტყვაზე ჩემი ჩხუბი, მაგის მაგ მეცველოდები სადღაც ეგეთ რაღაცას, იმიტომ რომ მაშინ არ უნდა იდგე ფეხზე და უნდა იწვე და ეჭიდაოს უკრაჩმერივით, ხო? მაგრამ რო ჩხუბობ და ბრძოლა მიყავს დგომში, არ იგებ და პირველ და მეორე რაუნდსაც და ძოლა მისე იყო რა, იგებდა და თან კაი ვიჩი ხვდა ახლა ბექა გამოცდილები ჭი არის თან რომა ესა ვებხო 70 კილოში ჩხუბავს და მაგ ჩხუბზე 66 კილოში იჩხუბა. ფიზიკურად დიდი იყო ასაკითაც გამოცდილებითაც და კარგად მიყავდა ჩხუბი, მაგრამ დათმა გაატარა და ეგრე ცუდად დამთავრდა, რომ ჩვენთვის ცუდად დამთავრდა. არა, არა უშავს, პატარა არის ვებო, დიდი არ არის ასე და ყველაფერი წნავს. და მოგითხოთ, დიდი მოგითხო ვებხოს. მოგითხო, მოგითხვა ვებხოს და მთლიანად ვებხის ყავოსანს. აუ მაგრად მომენად რა ვებხის ყავოსანში ვარ ჩიშაი ფიქრობ ხო მაგაზე რა кай არის და შენ ბძოლაზე ყველა მერთად უყურეს მან დიდ ეკრანზე და ჩვენს გამოგიგზავნეს ვიდეოები ჩავსვით მერე იმაში ჩვენს იმაზე edit რა და ძალიან დიდი ამბები. აი ერთ ფენიერ დღეს მოვწავოთ. მაგიტო ვიძახი ფოთში მინდა თქო, იმიტომ რომ სახლი მენატრება და ფოთიდან მერე თბილისში და მაშინ კონტექსტი იყო სხვა, ჩვენ რაღაც ლაპარაკობდით რა. არა, პროსტა არ მაქვს მუღამი უკვე ტროპიკული გამოსცილი მაქვს ყოაზე. აი მაიამიში იყავი, გავიგეთ და არა, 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 მაგას არ ვიძახი. რა პუნქტია იცი? მუღამი მაქვს დაკარგული მაგის. ვიყავი ზე არა, უბრალოდ რო გამოცდი ტროპიკ ეხა ტროპიკულ რაღაცას რო გამოცდი ერთ ადგილას, მე ყველგან ერთდაიგივია მე და მაგიტო თორე. ბიჭო რომა, შენ რომ მაიამიში იყავი, იქ ცხოვრობდი 13 ვარშავიან სასტუმროში, რაღაცა 50000 სატურზე და ჩვენ ლაპარაკობთ კუნძულზე, ქვიშაზე რო დადიხარ და პალმები რო არის და ჰამაკები როა ჩამოკიდებული და ზვიგენი და ფოთში ჰამაკი არ არის? ფოთში არის ხაშური ჰამაკი და იქ არის ხანაია. არა, ძმა ფოთში კაი ჰამაკები გოქი ჩვენ. ბუნგალოვები, ბუნგალო არ გვაქვს ფოჩი. რა გახსოვს 22 წელს უკან იყავი ბოლოს. და ლეო 22, არა, მოჩით რა თქვენ რა ე ჰამაკი არა ის. ლეო, შენა ისა მარინკო იყო ჩამოსული, ვიცი და ეგ არის შენი. კი, კი, მარინკო რა მაგარი კაცია ჩემ. კი, კი, მაიცა. და იცი რა მაინტერესებს? შენ ხო ლო MMA-ში მერაბისთანაც ვარჯიშობდი უკვე რამოდენიმე თვე, ხო? კი. და მან დიყო ლონგოს ჩამოსული, ოღონდ ბოლო პერიოდში იყო, ხო, მგონი რაღაც ფაით ვიკის. ა, ჩხუბზე? ხო, აი შენ ბოლო The Jesus ბრძოლაზე ხო იყო ჩამოსული. იმასთან ჯასტინთან, ხო, ვიცი, რომ ჯასტინთან იყო. კი. და აი ეს მიყიდა მარინკო ძმაო. იცი რა მაგარი კაცია? ყველა საჩუქრები გვიყიდა მე ამას ზიკოსაც გონი და ყველას რა. მოიცა დაამთავრები რაღაც მეკითხებოდა. ხო და ანუ ეხლა რამოდენიმე თვე შენ ლო MMA-ში ვარჯიშობ, შენ ხარ, ნუ ვიცი რომ MMA არ არის მარტო სტრაიკი, მაგრამ როგორც დგომში რეი ლონგო ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო მათ კოუჩად, ხო? კი. ჯასტინ მონტაულოს კუთხეში იყო და შენ თქვენ ერთად იყავით ხო პახოდუ რა და აი როგორი ურთიერთობა ქონდა თუ მოგცა ლონგომაც რჩევები ან რამე კომუნიკაცია თუ იყო ისეთი ახლო თუ არ იყო ანუ ბიჭო როგორ არის როგორ იყო იცი უკრო ვარჯიშობდით ხო სულ ყურებდა ხოლმე ჩვენ ვარჯიშებს და რამდენიმეჯერ ლონგოს მითხებით რაღაც დავალება გავაკეთეთ რაღაც ჭიდაობის და აი რაღაც კარდიოს ვარჯიში და მითხრა ან ჩოულ ან უნდა დამხმარებოდა ჩოულებრივ ეს და ესენი დაგეგმილი იყო რაღაცა უბრალოდ მე წამოსვლა მომიწია ვირჯინიაში
და ის ძირითადი რაღაცეები, ანუ ვერ მავარჯიშებ, ორი ქონდა ნათქვამი, რომ დამეხმარებოდა რა. რაღაცებს მავარჯიშებდა ის. მაგრამ ისე მოხდა, რომ წამოვედი და ანუ მისი რაღაც დავალებები, რაღაცა ვარჯიშები ვერ გავაკეთე. მაგრამ მან დრო იყო, რა თქმა უნდა. კი, მან დრო იყო, ხო, კარგი კარგი ურთიერთობა გვაქვს ძალიან. ან ნაუ დარბაზის კარები გამიღეს და როცა მინდოდა მივდიოდი ვარჯიშობდი და რა ვიცი კარგი სმეტი და რა ვიცი კარგი სმეტი მაგ დარბაზში არაფერი არ არის ჩემი. კაი კაი უთოთ გოგოკ ძან რა. ზოგადად ლონგოს ქართველები უყვარს ახლა. ანუ ხა მერაბის დამსახურება მაგ დარბაზში ქართველებს ძალიან დიდ პატივს სცემენ და მეც რომ მივედი და რო ვარჯიშობ და რაღაც და ანუ ყურადღებას ვაქცევდნენ რა. ორივე რომანდიყო ეს უბრალოდ დაემთხვა, ხო? ნუ ეხა მარინკო რომანდიქნებოდა, ეგ ხო ვიცით, მაგრამ ლონგოც რომანდიყო, ანუ თუ მოგცო უფრო ეს რაღაც ზედმეტი რაღაც გავაცანით ერთმანეთი და ხო როგორ არის, ეხა მე თემ ყავს და ეხა შეიძლება ბევრ დარბაზში მივიდე და ვივარჩიო სიტყვაზე არ როგორც ეხა ზვიადის ან სხვასთან იმასთან ამასთან არა, ჩემი წარმოვადგენ ფულს არ მომდა ვეფის ყაოსს. რა თქმა უნდა, shout out. Night in the Panther skin. შოთა რუსთაველი, baby. ოღონდ Panther ქართულად რატო არის, არ ვიცი, იმიტომ რომ ისე ხო ვეფხვი არის. ანუ შენ ჭიდაობით ბევრი მომზადება ქონდა თვითონ მერაბთან, ხო? ან მერაბი ახლა მიხსნინდა ბევრ რაღაცებს, ხის დაცვას სიტყვაზე, გადაყვანის რაღაცებს, ან იმ პრინციპებს რა, ხო იცი? რა პატარ-პატარა რაღაცები რო არის და მარა საქმეს რო აკეთებს რა. და მე კიდე აქ ზვიადის დარბაზში ძალიან ბევრ რაღაცა მასწავლა ზვიადი რა, ძალიან ბევრი ეს პატარ-პატარა პრინციპები რა. და თვითონ ფიზიკურად ეგ მაინტერესებს. სპარინგი თავისთავად არ შეიძლება ახლა, იმიტომ რომ მე 90 კილო ვარ, 60-ში ჭუბობ და ეს თვაზე მერაბი მას 61 კილოში ჭუბობს, მაგრამ ლაპებს მიჭერდა ხოლმე, ჭიდაობაში რაღაცებს მახვეწინებდა ხოლმე, რომ ვარჯიშობდით. ეს თეორიულ ბევრ ცოდნას უფრო მაძლევს და სიტყვაზე, მაგრამ ჭიდაობდით ხოლმე კიდევაც და ძალიან ძალიან კარგად რა, თან მიხსნდა ხოლმე რაღაცებს. თავის მეს გამოცდილებას მიზიარებდა და ეხლა ილიასთან არის, ილიას ეხوارება მომზადებაში ევლოევთან და იქ იქნება მაგარი გალესვა რა თვითონ ილიასთვის და ნუ მერაბისთვის. ია და მერაბი კაი პარტნიორები იქნებიან, იმიტომ რომ ეხა 61 და 66 არა ეხა შორიშორს, მაგრამ მე ესე უყურებ ჩემთვის კაი სპარინგ პარტნიორები იქნებიან ერთი ძევით და ერთი თქვევით 70-ში მიჩქურს და 84-ში რა და არა სამი თქვევით და სამი ძევით, ხო და ეგრე იქნებიან ახლა ძალიან ძალიან თან სტილისტურად მერაბთან ვარჯიში ძალიან და მერაბის ჭიდაობა ძალიან დაეხმარება ლოელთან ჩხუბში და ისე რას ფიქრობ, აი როგორ აი როგორ შენი პროფესიონალური თვალით ერთ ჭხუბს რაღაცა ერთ ჭხუბს უყურან თლიანად, მე ჭხუბი რო დაინიშნა ილიას და ევლოევის ძალიან მარტივად იჭერდა მახჩობელაზე თუ არ შევი საბმიშენზე რა მისი მოწინააღმდეგე და ილიას თუ ეგრე მიცა მის გაკეთების საშუალება ეგრევე დაუმთავრებს ჩემი აზრით. და საინტერესო ეგ იქნება ჩვენი მეორე ისა შემდეგი pay-per-view რა. ათაშორის იმაზეც დაფიქრდით რომ ზოლაზე არის და ყველანაირად აი გამომზადებას გადის თან ჭვიანურად ისეს და ჩვენ იმაზეც დაფიქრდით რომ ევლოევი ილიაზე მაღალი როა, ეგ არ ეგ მაგის უფრო რთული იქნება პარტერში გადაყვანა ილიასი შენზე დაბალ ილია დისტანციას კარგად ცნობს ახლა რაიან ხურთანაც რო იჭუბა რამეს ააპირებდა დაიწყე რამეს გაკეთებას დააპირებდა ეგრევე გასული იყო მეორე ბოლოში და არაკეთებდნენ და არაფერს საშუალებას. აა ერთი შეკითხვა მომიდა რა, სანამ დავასრულებ შეკითხვაზეც უნდა გადავიდეთ. აა ერთი unanimous
unanimous viewer-იდან მოვიდა ლევანისთვის შეკითხვა. Do you have a girlfriend? Okay. Okay. აი მაშინ მოკვდა პაზა. მოკითხვა, მოკითხვა მაშინ. აუ რამდენს დავწყვეტეთ ახლა გული რა. არ უნდა დაგესვა კითხვა რა. დაგამშვიდობებით რა თქვენ რა. აი ლო დროი მადლობა. ჩვენ გავარჩიოთ წლის ბოლო ფაით კარდი რაც იყო დღეს UFC Fight 90 Luis versus Raquel Policials Dawkus Dawkus from Philly a tough Chris, guy Chris Dawkus საინტერესო კიდე ძალიან კაი ის იყო სხვათა შორის ივენთი რა, მაგარი ბრძოლები იყო, ძალიან მომეწონა კმაყოფილი დარჩი. ალბათ ვუდლის და პოლის ბრძოლაზე არც ვისაუბრებს, მე ნახევარი ვნახე, ნახევარიც არ მინახავს, ბოლო ორი რაუნდი ვნახე. მაგრამ არ მაინტერესებდა, მაგრამ ნუ მაინც გამეპარა თვალი, მაინც ბრძოლა, მაინც შოუ-ტაიმზე იყო და რა შეიძლება ითქვას, არის ის ვუდლი ბოქსი და კიდე ერთხელ გვაჩვენებს რა მხოლოდ განსხვავება ბოქსსა და MMA შორის. და ალბათ არც კი საჭიროებს თქმას ის, რომ ეს რომ MMA-ის ბრძოლა ყოფილიყო, ალბათ პირველ რაუნდში მორჩებოდა უდლის სასარგებლოდ ყველაფერი პარტერში. მან გომშიც კი, იმიტომ რომ უდლი თელის თავის კარიერაც კი ნოკაუტები აქვს, პოლზე უკეთეს ტრაიკერებთანაც აქვს ნოკაუტები იმის ხარჯზე, რომ ტეიქდაუნის საშიშროებას ქნის, ქნიდა ეგრევე თავიდანვე და მეორე ოვერჰენდს ურწყამდა ზემოდან და ზუსტად მაგის აი რობი ლოლერს როგორ მოუგო, თუ გახსოვთ კაც კარლოს კონდიძე აქვს მოგებული, რა ვიცი კიდე რამდენი მაგარი მებრძოლი, ჯოს კაშჩეკი, ვანდერბოის მოუგო ორჯერ, ვანდერბოი ახლა ცათა დედამიწა სტრაიკინგში ვანდერბოის და პოლ შორის, მაგრამ ნუ მოუგო უდლემ კიდევ ერთხელ ვიზახი იმის ხარჯზე, რომ ქმნიდა საშიშროებას ეგრევე თავიდანვე ყოველ ბრძოლაში ტეიქდაუნის და აი როგორც ცირკი საიმონმა მოიგო დღეს ასენსაუსთან რა, ტეიქდაუნის საშიშროება შექმნა თავიდანვე და უკვე ასენსაუს ყველა საიმონს ყველა წინ წამოსვლა შეტევის დროს აღარ იცოდა ტეიქდაუნზე წავიდოდა თუ ხელებს გაიქნებდა და მაგიტომაც გამოვიდა ნოკაუტი, ასე რომ ბოქსი ბოქსია, კრივი-კრივია, MMA-ა სხვადასხვა სამყაროა აბსოლუტურად და დღეს დავინახეთ კიდე ერთხელ სამწუხაროდ უდლიმ ძალიან ცუდი ნოკაუტით წააგო. თორე კარგი ბოქსიორი ხა მაგ დარტყმას ხოლმე ტელეპორტირება ქონდა დარტყმაში ჯეიკ პოლს, რომ მაგას რავი დაინახავდა რა. ძალიან ელემენტარული პრიმიტიული ფეინტი გაუკეთა კორპუსში და მეორე ზემოდან გამოუშვა მარჯვენა ხელი და ეგ იყო და ექსულ. მანამდე პრინციპში საინტერესო არაფერი არ მომხდარა, თუ არა ლეგალური დახსარ ჩავთვლით, რომელიც თან სახე გაუკეთა პოლს და ასე შემდეგ რა. და ყველა თითქმის ყველა რაუნდში დაჩაგრა ჯეიკ პოლმა აირონ უდლი რა, მაგრამ მე ველოდები, მოუთმენად ველოდები მაინც ამის დავამთავრებ ამას, რომ მოუთმენად ველოდები იმ დღეს, როცა ჯეიკ პოლი ნამდვილ ბოქსიორთან, ნამდვილ მოკრივესთან იბრძოლებს, რომელიც თავის წონასთან უფრო ახლოს იქნება და ნახოთ მე რა მოხდება რა, მე დავითვალოთ ჭუჭულები, თუ წიწილები, თუ როგორც არის. გადავიდეთ UFC-ზე, გადავიდეთ ხარისხიან ბრძოლებზე, რაც ნახეთ დღეს, ხო? კი საიმონს მიულოცოთ გამარჯობა, კაი გამარჯობა იყო ძალიან მაღალი დონის ოპონენტთან. ვერაფერს ვერ იტყვი, დაიმსახურა დღეს შექება და ზუსტად როგორც თქვი, მე მგონი აი ზუსტად მაგის ხარჯზე რა, აი ტეიქდაუნის საფრთხე რო შექმნა თავიდანვე, მე უკვე რთულია მაგ დროს აღარ იცი საით წამოვა ესა შეტევა, სად იქნება პარტერში გადაყვანის ცდელობა იქნება თუ რა იქნება, ბოქსის ცდელობა იქნება, არ იცი და რთულია. კაფსონსონის გამარჯობა თან გამიხარდა, თან მეწყნა, იმიტომ რომ დერნელ კინსი მაგარი მებრძოლია ძალიან, სულ
ბოლო სისხლის წვეთამდე იბრძვის და არა კაპსონსონი ძალიან მაგარი ვეტერანია, მაგარი საყვარელი მებრძოლია ყველასი და გამიხარდა რომ გაბმა მოიგო ემოციური ინტერვიუ ქონდა კიდევაც ბრძოლის შემდეგ და რავი ესეთი სცენა იყო ძალიან თბილი ბავშვები შემოიყვანა ოჯახი ცოლი და ძალიან ისეთი მომენტი იყო რა კარგი სასიამოვნო თვითონ ბრძოლასაც შეეხება კაპსონსონმა იმის ხარჯზე რომ უბრალოდ უფრო სტრაფი და ძლიერი და უფრო უკეთეს სტრაიკინგი აქვს დაამარცხა დერინალკინს არ მაშინ არაფერი გასაკვირი არ იყო არც გამკვირვებია თქვით კიდევაც მე მგონი რომ კავი მოიგებდა ამ ბრძოლას და ეგრეს იყო რა. აი დერენ ელკინს რო ქონოდა ის რაც აქვს ზედმეტ სახელად damage ბევრს გაუძლებდა და სხვანაირი ბრძოლა იქნებოდა. უბრალოდ ამდენი damage ხო? ბოლოს დაგეწევა რა. სულია ძალიან რა თავს ალბათ წამოგეწევა უეჭველი რა. მატეოს გამროტმა მიუხედავად იმისა რომ რაღაცა უცნაურად დამთავრდა ბრძოლა, მაინც შთამბეჭდილებები გამოიყურებოდა ჩემ მეზრი იგებდა, პირწმინდად უგებდა ყველა წუთს თითქმის. და ნუ ჯადემ მოგებას რა პენტერში პარტერში ძალიან ეფექტური მუხლი მიაყენა მზიანი ნეკნებში სხვათაშორის აი რაღაცა გააკეთა ახალი რაღაცა დაგვანახა კიდე ყოველდღე წინ მიდის სპორტი ყოველ ივენტის შედეგად რაღაცა ახალს ხედავ თითქმის რა ახალი ილეს ახალ რაღაცას და ძალიან მაგარი რაღაცა გააკეთა რა თვითონ ის მუხლი ხო აი პირდაპირ არ იყო და აი ესე გვერდულად შემოვიდა რომ ზუსტად ჩაასვა რა და ძალიან მე დაან მომეწონა და შტაბესტილების ქუშვარ და გამოწევაც მომეწონა მაგისი ჩენდლერი გამოიწვია უთხრა სიმართლე უთხრა 1 და 2 ხარო 1 მოგება 2 წაგება გაქო UFC-შიო და ამას რამდენი აქვს 3 თუ 4 მოგება აქვს ზედიზედ უკვე და მოდიობა მოდიებო ვისრა ფეხებს მოსჭამო და ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით ეგ ბრძოლა მე იმედია გააკეთებენ მაგ ბრძოლა იმედია ჩენდლერი დათანხმდება მაგ ბრძოლას რა და რომ კაი ბრძოლა გამოვა ჩემი აზრით საინტერესო და ჩემი აზრით ძალიან დიდი შანსია გამროტის მოგების მაგ ბრძოლაში რა თუ ჩენდლერს უკვე არა აქვს ვიღაც top 5 ან 10 ხდება მაშინ წესით უნდა აიღოს მაგრამ დიდი შანსია რომ ჩენდლერს უკვე კონტრაქტის რაღაც პროცესები დაწყებული ქონდეს რა ხო გესმის კი ეხო ნაკლებად სავარაუდოა რომ ჩენდლერმა გამრთან ისურვოს მაგრამ ჩენდლერს უფრო ახლა სელებრიტი ბრძოლები უფრო აწყობს და უნდა და ფულის კეთება ვიდრე გამროტისნაირი მხეცები რა და თუნდაც გურამი რო დაბრუნდება მე გურამისნაირი ხალხთან ჩუბს მაგას ურჩევნია აი მაგრეგორს და ელოდოს ან აი ხა ხო ორი ესე ბრძოლოს ან ვიღაც ეგეც რა მაპატი რო გაწყვეტინებ რა მაგრამ ეხა ჩვეულებრივად ხო შეეძლო რიკი სამონს ხო რო ჩვეულებრივად რაუნდოდეს მაგას ტიტულთან ახლოს მისვლა ეხლა რო ახსენე რაღაც სელებრიტი რევანში მინდაო რა თქვა? ა რევანში რაპორტში მაგან მოიგო, მაგრამ აი მართლა ტიტულთან ახლოს მისვლა რომ ხო დომოდა ჩვეულებრივად იტყოდა რომ მე რაპ მე-6 არი ეხლა ხო? ეხლა იქნება რიკისემო მე-12 ხო? ხო, მაგრამ მაგას კარგად ახსოვს რაც ხდებოდა მთელი სამერის განმავლობაში მაგბძოლაში და დიახ და ჩვენც ყველას კარგად გვახსოვს. მაგრამ იგივე შონომალი უნდა რა, კაროჩე, ყველა შონომალი უნდა რა. შონომალი ხა არის სკოლაში რო ერთი მაგარი ნაშაკავს და ყველას რო ეგევასება, ეგეთი როჟაა რა. ყველა მაგას მაგისკენ იწევს რა. ხო და აუ ნახოთ შონომალის ალბათ არც მერავს მისცემენ, არც რიკისამოს კიდე ერთ ალბათ გაზის კანისტრას მისცემენ ვიღაცას, თუმცა მიუხედავად ამისა უნდა ითქვას რომ შონომალი აი ნიჭიერი მებრძოლია და ბოლო მებრძოლის მაგას მოწინააღმდეგეს კარგი ყავდა სხვათა შორის უბრალოდ ნუ უგებს ადვილად მაქს სტილს ადვილად უგებს რა რა ვიცი მე გეტყვი შენ მაგარს რა რომი შონომალის თუ მართლა UFC-ს უნდა ეხა რომ შონომალი წესიერად გაზარდოს და წინ წაიყვანოს რა თქმა უნდა არც მერაბი და არც რიკი სიმონი არ მოუხდებოდა ბანტამვეიჩი ხო ბანტამვეიჩი იცი ვინ მოუხდებოდა ყველაზე ძალიან win song yaton აუ გაიაზრია ეგ სხვათაშორის ეგ ჩხუბი რომ დაჯდეს და რომ შექმნან ეგ გააკეთონ ეგ ბძოლა რავი ქებას დაიმსახურებ დიდს ჩემგან რა იმიტომ რომ გაიაზრია ზან იმიტომ სტილისტურად ვიძახი ხო გესმის სტილისტურად ოღონდ ის top 15-ში არის ამას უკვე იმდენი მოგება აქვს რომ კიდე top 15-ში რო არ ბძოლობს თან მოჭიდავესთან რო არ უნდა ეხა
იმას ამასაც რო ფრენკი ედგარი მიცედა რაღაც ხო ტეხავს რა ხო ფრენკი ახლა უკვე ესეთი მომენტია ფრენკი უნდა დაასრულოს უკვე კარიერა რა იყო დრო როცა ფრენკი 4-5 რაუნდი იტანდა დემეჯს ლაითვეითებისგან რა ორი კატეგორიის მაღლა ვერთი შემდგომ და ახლა უკვე ამ წონაში რო უკვე ამდენი ნოკაუტები გაქვს წაგებული მორჩა უკვე რა ჩიტო ვერასთანაც რო წააგებ თან ხო უკვე ჩიტო ვერა ხა არ არის ეს სასწაული არაფერი მორჩა რა ჩემთვის ამტკიმნეულია ფრენკი ედგარის ყურება რო ისე როგორც დიაზის ყურება იყო ჩემთვის ამტკიმნეული უფროსის როლერთან რო წააგო და ამთან არ მინდა რომ კიდე წააგოს და აჩუქოს ბრძოლები მაგის ისეთ ხალხს ვინც არ იმსახურებს მაგასთან მოგებას რა იმიტომ რომ ოპტიმალურ ფორმაში და ასაკში ყოფი ედგარი ჭამდა ხალხს რინგზე რა და ნაიც ბიჭო კაი მაშინ ივენთი იყო ძალიან მაგარი ხო აი მაგაზე მინდოდა მე თქვა ამ კარტაზე რაც მე ყველაზე ძალიან გამაოცა ეგ იყო ეგ კომენევენტი რომ მე მეგონა რომ ბელალი ვერ მივიდოდა ახლოსთან და თავის ჭიდაობით ვერ მოუგებდა იმიტომ რომ ის უფრო ბევრად განვითარებული იყო თავის დისტანციაში და მოძრაობაში მაგრამ აი ისე სასტიკად ცემა ბელალმა ისე სასტიკად ცემა რომ ის იმას ფიქრობდი რომ პირველ რაუნდის ბოლოს რამდენი გაუშვა ხო ის თავზე და აი მაშინ რო გაეჭერებინა უკეთესი იქნებოდა ბევრად ტოპს და გაეჭერებინა ჩემი აზრით ეგ ბრძოლა უნდა გაჩერებულიყო პირველ რაუნდის ბოლოს არ ვიცი საჯმა რატო არ რატო შეიკავა თავი შეიძლება ტომსმა უთხრა არ გააჩეროს ზოგჯერ იციან ბრძოლებმა თავს რომ იცამენ არ გააჩეროს ყვირილი რა მაგრამ ბიჭო გასაჩერებელი იყო გატეხა პირველი იყო ჰერბდინი და ჰერბდინს ყველა ეუბნება რომ ადრე აჩერებო გაიგე და მაგანაც დაინახა რა ჰერბდინი მე3 იყო ხო დარჩენილი და არ გააჩერა რა თორე ჰერბდინი აჩერებს ყველაზე ხო ჰერბდინი არისო აი ხა ნახე რა ხდება რა ხო არის პიკში ხა ფორმის და კარიერის პიკშია და ნელა მიიწევს წინ ბელალ მუჰამედი ხო ხა ეგ როგორ შეაგდო ბოქსის რინგზე ხო შეიძლება დამწყებ ბოქსიორმა ისე ცემოს და ისე გალახოს აი რა ვიცი რა ვიფიქრები ეს რა ის მოჩხუბარია უმრა იმარა ბოქსით არ მოგია რა ხო და მაგას ვიძახიროს სხვა სპორტია და თან რო ხარაც გააკეთა მაგრა გააკეთა ძალიან შეავიწროა სივრცე არ მისცა ერთხელ მისცა სადღაც 5 წამიანი სივრცე მე ძალიან ცუდად რამოდენიმე გავაკეთე ამ ბრძოლის ანალიზი რა რომი რა ამ ბრძოლის ანალიზი გავაკეთე როგორ იცი ტომსონის ბოლო ბრძოლა იყო გილბერტ ბერნსთან და ვითომ შევადარე ხა ეს რა ქვია გილბერტ ბერნსი და ბელალ მუჰამედი რა მაგრა ხო იცი MMA-ის მათემატიკა ეგრე არ არის 2 2 4 ორჯერ ორი 4 არ არის ეში მართალი ხარ ყოველთვის და რა ვიცი აბა ამის მერე ტომსონი რა ვიცი უკვე კონტენდერად აღარ მიმაჩნია რა ხო ალბათ ერთი ორჯერ იჭუბებს კიდე ესე რა ქვია ნუ ფულისთვის ალბათ რა და ალბათ მერე უკვე როგორ მთავრდება 90% მებრძოლების კარიერა როგორ მთავრდება რაც უნდა მაგარი იყოს თავის დროზე ბოლოს აი როგორც ვუდლიმ დაამთავრა დღეს ტრაკი მაღლა სახლე დაბლა ეგრე მთავრდება უმეტესობა კარიერა რა უმეტესობა მებრძოლის კარიერა რა ესე დაამთავრებს ალბათ ყველა ბოლოს რა მაგრეგორის პორიეც დიაზიც და გეიჯიც და ყველა ეგრე მთავრდება ზოგადად მებრძოლის კარიერა რა თუ გამონაკლისებს არ ჩავთვლით ფლოიდი და რამოდენიმე კაცი მებრძოლის კარიერა მთავრდება ეგრე, იმიტომ რომ ყოველას უჭირს დამშვიდობა დროულად, ყოველა ჩერდება იმაზე დიდხანს ვიდრე უნდა გაჩერდეს და ყოველს ვიღაცა ახალი თიშავს და მე უკვე უჭირთ ამის აღიარება, მაგრამ უწევთ, რომ უნდა დაამთავრო და გაფინო უკვე და გადაკიდო ფერჩატკები ლურსმანზე და всё რა მორჩა. ჯერჯერობით ფლადმასი არ აქვს საქმე, მაგრამ მაგითკენ მიდის ალბათ ნელა უფრო ყველაფერი და ნახოთ. ბიჭო ჩარლზ ჯორდეინზე ვთქვათ რა რა მხეცური გამოსვლა ქონდა იუელთან ხო არა ნუ მართლა გაშმაგებული გამოვარდა განსაკუთრებით ბოლო რაუნდი პირველი პირველში დააგდო და ბოლ მაგრა დაიწყო მაგრა დაამთავრა მაგრა დაიწყო და კაი კონტრაქტს მისცემენ ეს ბოლო ბძოლა იყო რა ნაცვისი კონტრაქტზე როგორც თქვა მან და კაი კონტრაქტს მისცემენ ალბათ და ნახოთ აა აშკარად არის ესეთი ადამიანი ვინც შეიძლება ჩემპიონი თუ არა აი
კიდე ბევრს აალაპარაკებს და შეიძლება ფანებს რა, ეგეთი სტილი თუ გააგრძელა ბრძოლა რა. ვნახოთ რა, მე ძალიან მომეწონა და გამახალისა. ქართველს ხო გავს ესე რაღაც ტიპაჟით. ეგძელს ვიარ. ტიპაჟით კი არა, სახით. ხო გავს ქართველს. ეგე. ეგ გავს. ხო, მეინვენს რაც შეეხება ჩაოლებრივი კლასიკური ძიმეწონების ჯახი იყო. სადაც ნებისმიერ ჯებმას კი ერთმა დარტყმამაც კი ერთმა მოქნეულმა შეიძლება გადაწყვიტოს ყველაფერს, ზოგადად ჩხუბში ეგრეა, მაგრამ განსაკუთრებით ძიმეწონებში, ძიმეწონებში იმდენად ძიმე დარტყმები აქვთ და უმეტესობა ნუ ნოკაუტებია ხოლმე და ამიტომაც არის რომ ძიმეწონაში კაი მოჭიდავე თუ გამოერია ტექნიკური, ტექნიკურად გამართული ძალიან ბევრ ძოლებს იქეს, იმიტომ რომ ძიმეწონებში ჭიდაობა იშვიათია ძალიან, კაი მოჭიდავე იშვიათია ძალიან. ძირითადად მიდის დამდგარი, მე დაგარწყამ ერთს, შენ დამარწყე ორი, მე მე დაგარწყამ სამს და ესე რა. დერიკ ლუისის ახლა ყველა ვიცით როგორი დარწმაცა გვინახავს ბევრჯერ და იმასაც ველოდებოდით რომ თუ სუფთად თუ მოარწყამდა დამთავრებული იქნებოდა თითქმის საქმე რა. ანუ კაი ეს მეორე მაგის ბრძოლები მახსოვს მე ნახი მაგ უფრო ტექნიკურია, ნოკაუტები აქვს რა თქმა უნდა, ძიმე დარტყმა აქვს, იმიტომ რომ ჰევივეითია, მაგრამ ლუისის უსხვა მხეცია რა თქმა უნდა რა. ადამიანი როდესაც მეხუთე რაუნდში ისეთივე დარტყმის ძალა აქვს, როგორც პირველ რაუნდში, ნუ რაზე ელაპარაკი ხო? Ну, чемთვის рато ავირჩიე ლუისი, იმიტომ რომ ბოლოს სხვათა შორის რო შეხედო ლუიზის ბრძოლას, ანუ შენ ხარ, შენი ფასი არის შენი ბოლო ბრძოლა რა, ეგრე არის ხოლმე საერთოდ, ეგრე ითქმევა რომ as good as the last fight. ხო, ანუ შენ ხარ შენი ბოლო გამოსვლა რა და ბოლო გამოსვლაზე იმასთან განთან ხო? განეს ხო, გამარჯვე. განთან დამარცხდა ნოკაუტით იყო ხო ეგეც მგონი. He finished. TKO იყო მგონი. ხო, he finished him. და ეს დოკოსი მოდიოდა მაგარი იმითი რა, ცეცხლით რომ 4 მოგება ქონდა ბოლოს და გამორჩეული იყო მაგარი სწრაფი ხელებით რა, გამორჩეული არის სწრაფი ხელები აქვს რა, ანუ ჰევივეითია, მაგრამ ხელებს იქნევს თითქოს ის გეგონება რა, რაღაც ფედერვეითან რაღაც რა, ფილადელფია სტაილ. მე მაინც ქსივის პონჩი და იმის ძალის პონჩი ხო, მეგონა რომ ლუისზე უნდა ყოფილიყო რა ფავორიზმი. და რატომ? ანუ მაგალითად ახალ სიტყვას იგონე ფავორიზმი რა არის? ფავორიზმი რა, რავი რა. ბიჭო, და რატო ხო? ფავორიზმი არ არის. ანუ რა ქონდა იმას განეს, რაც დოქოს არ ქონდა. განეს რა ქონდა, რაც უდოქეს არ ქონდა? ძალიან მაგარი განეს, ძალიან მაგარი ფუტვორკი აქვს, ჭიდაობს უკეთესად, საბმიშენები აქვს და უფრო ტექნიკურია ყველანაირად და უფრო ძლიერია და უფრო ათლეტურია, მეტი რა გითხრა რა. ო, განე უკეთესი მებრძოლია, უფრო კომპლიტ ფაითერია, უფრო ველრაუნდედ არის და ყველაფერი უკეთ შეულია რა, ბიჭო, უფრო მაღალი დონეა. ისე როგორ ეხავს რომ სამსახურიდან მიდიხარ, ახალ კარიერას იწყებ და მე ლუისი იმინა გლიჯავს და მე მილიციაში მიხვალ თუ აღარ, ეგეც აღარ იცი ხო? ანუ ესეთი პროფესია ეს, ბრძოლები რა, ყველაფერში მზად უნდა იყო რა. აი მაშინ რომი ეხა ჩვენი გეგმები პატარა დავალაგოთ და დავუშვით. რაფად გეტყვით? სტრაფად გეტყვით, ჩვენ აქტიურობას ვაპირებთ ამ ახალ წლებზე, არ მოგაწყენთ, მომავალ კვირას დაგიბრუნდებით, ვაპირებთ კარგად განვიხილოთ ვრცლას, ჭიკაძეს და კატარის ბრძოლა, ასევე ალბათ სავარაუდოდ ცოტა ილიას ბრძოლაზეც ვისაუბრებთ, კიდე ჰევივეით ტიტულის ბრძოლაზეც ვისაუბრებთ და ნუ ერთი სიტყვით არ გემშვიდობებით, კი არა და გემშვიდობებით დროებით ვიქნებით აქ მთელი ახალი წლების შობა, ეს სანამ ეს UFC დაისვენებს და მებრძოლები დაისვენებენ და ინდაურის ხორცს შეჭამენ და ასე შემდეგ და აღნიშნავენ შობა ახალ წელს, ჩვენც აღნიშნავთ რა თქმა უნდა შობა ახალ წელს, მაგრამ თან ჩავწერთ ვიდეოებს, ჩავწერთ გადაცემებს, შევეცდებით საინტერესო სტუმრებით შემოგთავაზოთ და აქ ავართ რა, არსად არ მივდივართ. იმედი მაქვს რომ რომი თავის ნაძვის ხეს არ წემს
იმით რახანს მეტად ანათებს. აი ეს ეტაზე დოჯის დიდი მადლობა, ყველა თქვენგანს დიდი მადლობა. ერთი ორი ძალიან საინტერესო კომენტარი იყო, მაგრამ აუცილებლად დაუბრუნდებით ეს საინტერესო კითხვა. ჰოზიკო უნდა ყოფილიყო, ჩვენთან უნდა ყოფილიყო ზიკო. იქნება ეგეც. რო იქნება აუცილებლად გადავაწოდებთ შეკითხვებს. შაურაუტ ოთო თარხნიშვილი და ყველას უღრმესი მადლობა. You tune into the Cartwellians on the Fight Pod podcast. Fight Pod, yeah.